შენ როგორც მორაგბე და მე როგორც მორაგბე და შენ ოღონდ გამოცდილი ლელოს მოთამაშე, რაღაცა ტაქტიკა თუ შეგიძლია რომ მირჩიო, აი რა შემიძლია როგორც მორაგბემ რომ გავაკეთო და რა არ შემიძლია რომ გავაკეთო, თუ გამომადგება ეს ამბავი საერთოდ რა. პირველ რიგში ის რომ მორაგბე ხარ, სრულიად უნდა დაივიწყო რა, იმიტომ რომ ეს რა მორაგბეობისგან ძალიან შორს არის რა, აქ სულ სხვა რაღაცა. პირველ რიგში უნდა იცადო ის რომ მოიპოვო ჰაერი. და მეორე რიგში ამ თამაშს აქვს ერთადერთი ის წესი, რომ ადამიანი, რომელიც შენ წინ რაღაცა დაიცემა, ხელი უნდა აწიო და აცნობო, რომ აღარ მოგაწე. და რაღაც მხრივ ჩვენ სპორტთან ძალიან ახლოს არის, რომ გვერდში მდგომის იმედი გაქვს, შენ უკან მდგომის იმედი გაქვს, რომ აი შენ თუ ეცემი, ვიღაცამ უნდა დაგიჭიროს, ვიღაც თუ ეცემა, ანალოგიურად შენ უნდა დაიჭირო და ეს გვერდში დგომა და ეს ვაჟკაცური თვისებები, რა თქმა უნდა, ძალიან საერთოა ჩვენ ორ სპორტს შორის რა. ვა, ძალიან კარგი. მოკლედ დღეს დაპირისპირება კი მოგვიწევს, მაგრამ წარმატებებს გისურვებ. საუკეთესო გაიმარჯვეს. გაიხარე, აუცილებლად.